ჩონგუში ჩატარდა კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ხდომა თბილისში და ჩვენ გამოცხადდით გამარჯვებულად კონკურსში, რომელიც იყო გამოცხადებული გურიის რეგიონში, მიწისებრთა სატელევიზიო ქსელის მოწყობის შესახებ ლიცენზიის კონკურსი. გვემასპინძლა თქვენთვის და გაგვეცნათ ოფიციალურად, ასაც ტყვია მას, მაგრამ აგიხსნით, რომ ექნებათ, რომ გურიის ტელევიზიის და ერთ დროულად. ჩვენ გაფრება ავაგოთ მიწისზე და ბუქსი, სამუშაოებია ჩასატარებელი ჩვენს მაყურებელს. ვინ ვარ ჩვენ და რა ორგანიზაცია ასეთ ფორმატში ოფიციალურია და მათთან ერთად ქსელურად გური პროგრამა არის ნამდვილი დრო, რომელსაც ამერიკის ხმა ამზადებს რეგიონული ტელევიზიებისთვის და საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის. სერიალი დოკუმენტური 8 ნაწილისგან შედგება, ვეფხვის თავსაც ასევე აქვს ლაივი და იქაც გასურად უყურებს განსაკუთრებით ის ადამიანებს აქვს გადმოვედით სეგარა სამბალი იყო ყველაფერი აქეთ ეს იყო აგვისტოს თვე და თავზე თაყოლოს გეკვავთ ასევე საბავშვო პროგრამის გაკეთება ერთ დავამატებ რომ აბსოლუტო, ვერავის ვერ გადავხდით და ჩვენ თანამშრომლებია და ეს უნდა შევწყალოთ. ხო, ხო, მიჩელი და ვიდეს ძალიან ძვირი. ტელეკომპანია გურია TV მომავალი წლიდან ციფრულ მიწისზე და სიხშირულ მულტიპლექს ააგებს, რაც საშუალებას მიცემს გურიის მოსახლეობას ჩვენი გადაცემები თავისუფალი ღია სიხშირით მიიღოს. შედეგად ჩვენ საშუალება გვექნება უფრო მეტ მაყურებელს მივაწოდოთ ჩვენი გადაცემები, შევეცდებით მთელი გურიის რეგიონი დავფაროთ ჩვენი სატელევიზიო სიგნალით, მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს ხარისხიანი სატელევიზიო გადაცემები, რაც გაზრდის ჩვენს არეალს და შედეგად უფრო მრავალფეროვანს გახდის ჩვენს გადაცემებს.